მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც გამოწვევი მე ნიკოლოზ ჟავანაძე. 28 ოქტომბრამდე არც ისე ბევრი დრო დარჩა და ყველაზე რეაქციული ფაშისტური გაერთიანება ნაცმოძრაობა და მისი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი კვლავაც აგრძელებენ მოსახლეობის ზომბირებას თავისი განცხადებებით და ეს განცხადებები ძალიან გავს 2003 წლის განცხადებებს. როგორც მაშინ სანამ ხელისუფლებაში მოვიდოდა ნაცმოძრაობა, იყო ისეთი დაპირებები, რომ ისინი არავის არ შეეხებოდნენ. ეხლაც აი სააკაშვილმა რუსთავი ორის ეთერში გააკეთა განცხადება, რომ ისინი თუ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ანუ საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ, არავის არ შეეხებიან და გარკვეულად არ იქნება პრობლემა ოპონენტებისთვის რაღაც ანგარიშ წორებები. ყველა შეაწუხა სუმმა, უნდა ეს დღეში გავწიოთ გვერდზე. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ ახალი ციკლის შურისციების, ახალი ციკლი ურთიერთგარჩევების, ყველაფერი უნდა დავივიწყოთ. ეხა ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, კაცო, ეს ხალხი გამოსწორდა, დაადგა რაღაცა, გაუნათდა გზა და ნათელ გზას დაადგა და მართლაც ეხლა ვინც ეხა ოცნებაზე არის გაბრაზებული, იტყვის რომ აი მოდი მივცეთ ხმა და რაღაც რაც რეპრესიები იყო და რაღაცა იყო ცუდი მომენტები, ეს იქნება ამოღებული ამათი რაღაც მართველობის სისტემიდან და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მოსახლეობის ნაწილს აქვს გარკვეული ამნეზია შეყრილი და ამიტომ ჯობია რაღაცეები შევახსენოთ ხოლმე ჩვენც და ამას ვაკეთებთ ამ გადაცემით და მე იმიტომ თქვი 2003 წელსაც სანამ სააკაშვილი მოვიდოდა. აი ესეთი ტიპის განცხადებები იყო მის მხრიდან იგივე ბიზნესთან დაკავშირებით მაგალითად, რომ არავის არ შეეხებოდნენ არც იმ ბობოლა ბიზნესმენებს, არც უწყვილ ბიზნესმენებს და აი ეს ნათელი დასტურია ეს განცხადება სააკაშვილის. საქართველოში ბიზნესი ჩვენი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ იქნება არა მხოლოდ ხელშეუხებელი, არამედ ცირე ბიზნესი ჩვენ ორი წლით გავათავისუფლებთ გადასახადისგან და არანაირი ქონების გადანაწილება არ იქნება, ეს ყველამ დაიმახსოვროს, მაგრამ რა აი ყველაზე დიდი წნეხი სწორედ ბიზნესმა განიცადა სააკაშვილის დროს, ის დარეკეტებული უამრავი ბიზნესმენი წვრილი იქნება თუ მსხვილი იქნება, მოხდა ისე რომ მერე შემდგომ გადაინაწილეს სააკაშვილის მართლობაში მყოფმა ადამიანებმა და აი ეს ყველაფერი ნათელი დასტურია იმისი, რომ მათი არც ერთი სიტყვის დაჯერება არ შეიძლება და მათ აქვთ ეს პროპაგანდისტული მანქანა, ანუ რუსთავი ორი და სხვა ტელევიზიები და ამით ზომბირებას ახდენენ მოსახლეობაზე და ჩვენ არ უნდა წამოვეგოთ აი ამ პროვოკაციებს მათ მხრიდან და არ უნდა დავიჯეროთ ის, რაც რეალურად არ შეიძლება რომ მოხდეს, იმიტომ რომ შეუძლებელია ნაცმოძრაობა იყოს ძალადობაზე არ ორიენტირებული სუბიექტი და სხვათა შორის აი ხა ნათელი დასტურია იმისი, რომ ნიკა გვარამიამ გამოაქვეყნა რაღაც გარკვეული მანიფესტი და იქ პირდაპირ არის ნათქვამი, აი ჯერ ხელისუფლებაში არ არიან მოსული და ლაპარაკობენ იმის შესახებ, ეხა მე არ ვიცი, ეხა ზოგი ერთს უჭერს, ზოგი მეორე, ზოგი სალომე ზურაბიშვილს უჭერს, ხა ზოგი სხვაგან, აი სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერებსო ჩვენო არ გავახარებთ არჩევნების შემდგომ და დავიმახსოვრებთ ამათო, აი წარმოიდგინეთ რა ხალხთა გვაქვს საქმე, ესე იგი მათი სულიერი ლიდერი ერთი ძახის და მეორე რომელიც ეხა გარკვეულწილად ასევე სააკაშვილის ხელის ბიჭი არის გვარამია, რა განცხადებებს აკეთებს აი მანიფესტისთან და გამომდინარე თქვენ თვითონაც ხედავთ, რომ ესე იგი ანგარიშ წორებებით იმუქრებიან. ამიტომ ეს ყველაფერი ნათელი დასტურია იმისა, რომ ჩვენ რა ბოროტ ძალასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ნაცმოძრაობაზე და აი მოსალოდნელ არჩევნებზე გვექნება დღეს საუბარი და ჩვენი გადაცემის სტუმარი არის მემარცხენე ალიანსის თავმჯდომარე ბატონი სოსო ჩადბერაშვილი. მოგესალმებით ბატონო სოსო. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის, მივესალმები ყველა მსმენელს და მაყურებელს. ბატონო სოსო, აი თქვენ ახლა არაერთი განცხადება გსმენიათ სააკაშვილის, მათი სხვათა შორის სხვა გუნდის წევრებით ლაპარაკობენ, რომ აი ის ძალადობა რო იყო ჩვენი მხრიდან რეკეტი რაღაცა ციხეებთან დაკავშირებით, აღიარებენ იმასაც პრინციპში, არ უარყოფენ რომ ისეთი მასშტაბებით არ აღიარებენ, მაგრამ აღიარებენ რომ იყო გარკვეული ძალადობა, შეცდომები ქონდაო და ეხლა გვენდეთო ჩვენო აი როგორც 2003 წელს იძახთა სააკაშვილი, რომ რეალურად აი ესეთი რაღაცეები აღარ იქნება ჩვენი მხრიდან. როგორ ფიქრობთ, ეხლა ესენი რომ ამის გამკეთებლები არ არიან, ჩვენ კარგად ვთქვით, მაგრამ აი მოსახლეობის რა ნაწილი შეიძლება წამოეგოს აი ამ მათ ამ ფინს და აი ამათ პროვოკაციას, რომ შეიძლება ესენი გამოსწორო? პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ 2002 წელს, როდესაც თბილისელებმა აირჩიეს ქალაქ თბილისის საკრებულო, მე საკრებულოს დეპუტატი გახდით, კომისიის თავმჯდომარე ვიყავი, როდესაც სააკაშვილი იყო იმ საკრებულოს თავმჯდომარე და მომიწია მასთან ერთად მუშაობა. მე ძალიან კარგად ვიცოდი, რომ სააკაშვილი აპირებდა ხელისუფლებაში მოსვლას, როდესაც
ქონდა ხოლმე რაღაც შეხვედრები, ის ამბობდა. Ძალიან მალეო მე აი როგორც იუგოსლავიაშიო ხალხს გამოვიყვან ქუჩაშიო და ბევრი არაფერი არ უნდა, უცებ დავამხობ შევარდნაძესო. ხანდახან წამოცდებოდა ხოლმე, რა თქმა უნდა ამას სხდომაზე არ ამბობდა და ხანდახან ისიც უთქვავს. აი ეს ბიზნესმენები უნდა დაიჭიროს, უყალა უნდა მოუგრეხო კისერიო და აი როგორც ლიმონი აი ეს უნდა გამოწურო და მე ამას ვიზამო. ამბობდა ამას პირად საუბრებში ამბობდა. პირად საუბრებში ამბობდა და მით უმეტეს თუ ერთ-ერთ ჭიქა ალკოჰოლსაც მიიღებდა ხოლმე, მაშინ საერთოდ ისეთ რაღაცებს ამბობდა, რაც ოჯახშიც არ უნდა თქვა ადამიანმა. ამიტომ მე ეს ყველაფერი ვიცოდი და ამიტომ იყო რომ რევოლუციას გავემიჯნეთ. მაშინ გახსოვთ ალბათ ბატონო ნიკოლოზს და ძვირფასო მსმენელებო, მაყურებლებო, ყველამ კარგად გავიხსენოთ რა ეიფორია იყო საქართველოსში, რომ საქართველოს შევარდნაძის გარეშე ძირ შევარდნაძე შევარდნაძემ დაგუპა, სამშობლო დაგვიშალა, ეროვნული ხელისუფლება დაამხო, ზვიად გამსახურდიას ყველობაში დებდნენ ბრალს და ნუ რა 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 აჟიტირება იყო ქვეყანაში და ორი პარტია იყო მაშინ ძირითადად, ну сами партия, а вот как оппозиционная партия, რომელიც 2003 წლის პარლამენტში დაიკავა ადგილები. აი, ხო, რევოლუცია რო დაიწყო, რა ეგიდით დაიწყო რევოლუცია? ძირ შევარნაძე და ძირ შევარნაძე კორუმპირებული ხელისუფლება, ხო? მაშინათვე გამოვედით ჩვენ და მე პირადად ტელეიმედზე რა დამავიწყებს 21 ნოემბერს რევოლუციის წინადრით ორი დღით ადრე და წინა დღეებში გამოდიოდი და ვამბობდით ხალხო არ ენდოთ ამ ადამიანებს, ნუ მოკყავთ სააკაშვილი ხელისუფლებაში, თორემ თქვენ მე მოგიბრუნდებათ ეს ყველაფერი დიდ უბედურებად და მაშინ ტალახის სროლის ლაფი, ტალახი და მთელი სიბინძურე მოდიოდა ჩვენთან, ჩვენსკენ. როდესაც ქუჩაში მივდიოდი, მაშინ პურის გამყიდველები გარეთ იდგნენ, თუ გახსოვთ, პურს ქუჩაში ყიდიდნენ. პურის გამყიდველი ქალები აი ესე რომ წავიდოდი იქეთ ცოტა მოშორებით, აი ესე კოკოლას მაყრიდნენ, თქვე ერის მოღალატეებო, სამშობლოს მოღალატეებო, აი ამ ზვირფას ადამიანს როგორ არ უჭერთ ხარსო და მეცაც გეტყვით. ბევრი ამბობდა ღმერთმა წმინდა გიორგი გამოგიგზავნაო, თეთრ ცხენზე ამხედრებული სააკაშვილის სახითო და ხა მე რო ამას უსმენდი, მე ხო ვიცოდი ვიზე იყო ლაპარაკი, მე ხო ვიცოდი სააკაშვილის. ფათაშორის თქვენ გახვენით კიდევაც, აი აღარც აქტიურობდით, იმიტომ რომ აი რაღაცა პერიოდი, იმიტომ რომ მართლაც დიდი აგრესია იყო, მეც მახსოვს რომ დიდი იყო აი შევარდნაძე, მართლაც გარკვეულ მობეზრებული ქონა ხალხს, უნდა და რაღაც ცვლილებები და ეხა დღევანდელი გადასახედა რო გადავხედოთ, მართლაც ის ხელისუფლება რო დარჩენილი იყო საქართველოს ფაქტობრივად გაერთიანებული იყო, იმიტომ რომ აფხაზები ჩამოდიოდნენ კონფედერაციაზე და ფედერაციაზე იყო საუბარი, ეგნეთში ჩადიოდი და ნომრებს იღებდი და არავითარი შერიგებული ვიყავით ფაქტიურად. ფაქტიურად გადაწყვეტილი იყო ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ეხა და აი მაშინ რო აი ეს ადამიანურად აი ვიღაცას აი ხა გაანალიზებინა, მართლაც არ ჩამოვარდებოდით მაგ. რა თქმა უნდა, ტერიტორიული მთლიანობა აღდგებოდა, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. მე სხვათაშორის იმ წლებში ბორჯომში ვისვენებდი და ლიკანში ჩამოდიოდა მაშინდელი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სეპარატისტული პრეზიდენტი ლუდვიგ ჩიბიროვი. ლუდვიგ ჩიბიროსა და შევარნაძეს ჰქონდა ხანგრძლივი შეხვედრები და შემდეგ კომუნიკე გამოაქვეყნეს. აი შეიძლება ბევრს დავიწყებული გაქვს ზვირფასო მეგობრებო და მოდი გავიხსენოთ რა ძალასთან აგვაქვს ჩვენ ახლა საქმე. დაიბეჭდა გაზეთებში დიდი სტატიები, ერთობლივი კომუნიკე. ოსი პოლიტიკოსები აღიარებენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ლუდვიგ ჩიბიროვი და შევარდნაძე პრაქტიკულად შეთანხმებულები იყვნენ, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი უნდა დაბრუნებულიყო საქართველოს მთლიან სივრცეში, ეროვნულ სივრცეში. საქართველოს რუკას უნდა დაბრუნებოდა, ერთადერთი რასაც ითხოვდნენ, ეს იყო კულტურული ავტონომია. ეს ხომ ძალიან კარგად მახსოვს, პოლიტიკურ ავტონომიასაც არ ითხოვდნენ. რა შეეხება აფხაზეთს, გავიხსენოთ არძიმბას გამოსვლები. არძიმბა გამოდიოდა და ამბობდა: "მოდით შევქმნათ ერთის ერთიანი სახელმწიფო, ქართულ-აფხაზური სახელმწიფო." და ეს ერთი სიტყვა იყო, რომ შაშალა ყველა. ასაგებია ეს ქართულ-აფხაზური არ ჯდებოდა ამაში, ქართულ-აფხაზური კი და საქართველო უნდა ყოფილიყო და მასში ფართო ავტონომია უნდა ქონოდა და აფხაზებს. მაგრამ ქართულ-აფხაზურ სახელმწიფოს ამბობდა არძიმბა, სხვას რას იტყოდა, თუმცა ამბობდა, რომ
ერთი სახელმწიფო შეუქმნათ. ანუ აფხაზებთანაც უკვე პრაქტიკულად მოგვარებული იყო ყველაფერი, რკინიგზაც უნდა გახსნილიყო და ნუ ყველა სიკეთე რაც შესაძლებელია მოეტანა აი ამ აფხაზეთის დაბრუნებას, პრაქტიკულად დევნილებიც უკვე ჩემოდანში ალაგებდნენ, ხო კარგად მახსოვს, ჩემოდნებს ალაგებდნენ, ბრუნდები დღე-დღეზე. აი ამის შემდეგ ხდება ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუცია და გადატრიალებას არ ახსენებენ ნაცები, რევოლუცია მოხდაოდა. იმდენად ბრიყვები არიან, რომ ისიც არ იციან, რომ რევოლუცია თვითონ სახელმწიფო გადატრიალებას ნიშნავს. აი ამ რევოლუციის დროს რიჩარდ მაილსმა დაიბარა მიხეილ სააკაშვილი. მაშინ კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ მე საიდან მაქვს ეს ინფორმაცია, იმ საკრებულოს წევრი ვიყავი, სადაც სააკაშვილი და მთელი მისი ბანდა იყო დაბუდებული. დაიბარა რიჩარდ მაილსმა და უთხრა შემდეგ სააკაშვილმა აღიარა, თავისი პირით აღიარა ეს, არ გინდა მუწახვალ რევოლუციაზე, შენი ქვეყანა დაიშლება რამოდენიმე ნაწილათო. და შემდეგ სააკაშვილმა უთხრა, დარეკა ვაშინგტონში, ატეხა ერთი ამბავი, შუმად ჩაფრინდა, მოსკოვის გავლით ჩამოფრინდა, ეს მე ვიცი რომ ვაშინგტონიდან რომ მოდიოდა, მოსკოვის გავლით ჩამოფრინდა და იქ რუსეთის ხელისუფლებასთანაც ჰქონდა ყურში ჩურჩულები და რაღაცეები. მიუხედავად იმისა, რომ იცოდა, რომ აი ეს რევოლუცია დაშლიდა სახელმწიფოს, მაინც წავიდა ამ რევოლუციაზე, იმიტომ რომ მისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს საქართველო დაშლილი იქნებოდა, გაერთიანებული იქნებოდა თუ რა იქნებოდა, მას პირიქით უხაროდა. დაშლის შემთხვევაში და ომის შემთხვევაში სააკაშვილმა მიიღო 4 მილიარდი დახმარება ამერიკის შეერთებული შტატებისგან, რომელიც მთლიანად მის პირად ანგარიშებზე მოხდა. ახლა ბატონოსოს, აი საერთოდ ამ ნაცსექტის და სააკაშვილის იდეოლოგია არის ის, რომ რაც არის თვითონ დააბრალოს სხვას. არიან ჯალათები და დიქტატორები, აბრალებენ სხვას, რომ თქვენ ახარ ჯალათები. ესე იგი, ქვეყანა დაშალეს, ესე იგი დააკუცმაცეს, ეხლა ამათეულებია რომ თქვენ დაშალოთო. იგივე ხა ომის ტომთან დაკავშირებით. ქართული სახელმწიფო შევქმნელი ვარო, მოდიში ჩაგეჭერე. ხო, აი ხა რუსეთთან, რუსეთის ომთან დაკავშირებით. ეხლა რატო არის ატეხილი ამ სალომე ზურაბიშვილის, ეხლა ადვოკატი არა ვარ მე და არც ხა დიდი აქტიური მხარდამჭერი არა ვარ მისი, მაგრამ რა თქვა ამ ადამიანმა, თქვა, რაც თქვა ალიავინმა, რაც თქვა იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებში აღიბეჭდა იმ დოკუმენტებში, რომ ეს წამოეგო პროვოკაციას და დაიწყო საომარი მოქმედებები, ხო? და მე მახსოვს და ეხა აი ამნეზია ხო არა გვაქვს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, არსებობს კადრები, როდესაც ადამიანი ლაპარაკობ, ყველაზე კარგი მტკიცებულება არის, როდესაც იმ განვლილ მასალას უჩვენებ ხალხს და ატა დავითაია იყო აი ამ საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარე, გახსოვთ ალბათ, აი ომის შემდგომი, როდესაც იხილებოდა ეს, ვინ დაიწყო ომი, აი ეს ტალიანის საპირწონედ რომ გამხდარიყო რაღაც დოკუმენტი და აქ ეხლა ეთქობა როგორც ჩანს პატა დავითაიას რაღაცა გარკვეული შეთქმულება მოუვიდა და კავკასიის ჟურნალისტებთან პირდაპირ, ისე რომ ეგონა გამორთული იყო ეს მიკროფონი, პირდაპირ აღიარა, აბა ჩვენ დავიწყეთ ომი, აბა ვინ დაიწყო და ეს პატა დავითაია დღეს რომ ნაცების გვერდზე დგას და ამტკიცებს იმას, რომ არა კაცო, ჩვენ როდის დავიწყეთ ომიო და სალომე ზურაბიშვილს როგორც ესენი უწოდებენ მოღალატებს. და აი თქვენ თვითონაც ნახეთ რა განცხადებას აკეთებს პატა დავითაია აი პერიოდში, როდესაც ის იხილავდა და მისი კომისია აი ამ ომის დაწყება არ დაწყების საკითხებს და ვინ იყო დამნაშავე და ვინ არა. მოხდა დაიწყოს დამათმა, უნდა დაიწყოს იმის გამო, რომ პროვა მთელი ამ წელს გამოში პოლიტიკა იყო არასწორი. ხოჩა. რუსეთი დააგეზიათ მე არა კითხები და უსმო. პრეზიდენტს თუ მართლა გონი რომ ვიღაცა მიწას კითხავს. არა, როგორ ვიკაცო. არა, შეიძლება გონი მთელი კავკასი ამას აპირებს ყოველდღე. მოხდა დაიწყოს დამათმა, უნდა დაიწყოს იმის გამო, რომ პროვა მთელი ამ წელს გამოში პოლიტიკა იყო არასწორი. ხოჩა. რუსეთი დააგეზიათ მე არა კითხები და უსმო. პრეზიდენტს თუ მართლა გონი რომ ვიღაცა მიწას კითხავს. არა, როგორ ვიკაცო. არა, შეიძლება გონი მთელი კავკასი ამას აპირებს ყოველდღე. მოხდა დაიწყოს დამათმა, უნდა დაიწყოს იმის გამო, რომ პროვა მთელი ამ წელს გამოში პოლიტიკა იყო არასწორი. ხოჩა. რუსეთი დააგეზიათ მე არა კითხვა. ხე გამეორება ცოდნის დეტარიო, ისე გამოგვივიდა, ახლა რამდენჯერმე გავიდა ეს სიუჟეტი. აი თავადაც ნახეთ, ეს კაცი ამბობს, ისე რომ გონია გამორთულია მიკროფონები, რომ ამათმა დაიწყეს, იმიტომ რომ არასწორი პოლიტიკაა და დღეს ეხა ეს პატა დავითაია დგას აი ამ ნაცმოძრაობის ლიდერებთან ერთად და აი ეს უკიჟინებს და მთელს რეალურად აი ამ პოლიტ ისტებლიშმენტს, რომ აი ესენი არიან ყველაფრის ესე იგი მკადრებლები, რომ აი ახლა სალომემ ესეთი რაღაცა იკადრა და თვითონ ეხა რა თქვა, იგივე თქვა, რასაც იგივე იძახდა მაშინ საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ აი საომარ მოქმედებებში ჩაერთო საქართველო და არავინ არ ლაპარაკობს.
არის იმის შესახებ, რომ ახლა იქ ჩვენ ვიყავით დამნაშავე. რა თქმა უნდა, საქართველოს დამნაშავე არ იყო, უბრალოდ სააკაშვილს უნდა გაეთვალისწინებინა ის რეალობა, რაც იყო. ბატონო, ეხა ჩვენ სატელეფონო ხაზზე ყავთ, ჩვენი მუდმივი ისე გამოდის, რომ მუდმივი სტუმარი რუბრიკის, რომელსაც შემიძლია თანამშრომლად, რომ აი საინტერესოა ყოველთვის პოზიცია, ბატონი რეზო მამაშუკელია სატელეფონო ხაზზე. ბატონო რეზო, გისმენთ და თქვენი პოზიცია აი ამ მოვლენებთან, აი ამ განცხადებებთან, რომელსაც აკეთებს ნაცმოძრაობა და მისი ლიდერი. მოგესალმებით ბატონ სოსოს პატრიშენით. მოგესალმებით ბატონო. ნიკა ვენაცელი. სანამ რამეს ვიტყოდეთ, მე მინდა აღნიშნო, რომ ტელევიზიით მოვისმინე. უღირსეულესი მოხსენება გააკეთა სალომე ზურაბიშვილმა. აი, არაჩვეულებრივი, ახლა მე, ვინც ვიცნობს, იმან იცის, რომ მე დიდი რევერსების კაცი არა ვარ, მაგრამ მე ამ ქალაქში დღეს დავინახე ადამიანი, რომელიც არის აბსოლუტურად ზუსტი და თავის ქვეყნის ერთგული. ამას მე პირდაპირ აწყდები. და ვისაც უნდა როგორც უნდა ისე დააყურდოს, მე ვარ მისი აქტიური მხარდამჭერი. ეხლა სხვა რამე მინდა თქვა. მე მგონი ორივე კარგად იცით, შენ შემონიკო და ბატონმა სოსომაც, რომ პირველი დღიდან, როცა ყველა წუმად იყო სხვათა შორის, პირველი დღიდან მე ვიხავი ხმალამოღებული ამ იდიოტის წინამდეგ. და ყველაფერი კარგად მახსოვს, როგორ იყო, რა იყო, რანაირად იყო, მაგრამ ჩემი ჩართვა ერთადერთი ეხლა რის გამოც მე შეგაწუხებ და ჩავერთ საუბარში, მე მინდა მსმენელს გავახსენო ჩემი ერთი შედარება. როგორ ჩანს, ეს ნიკა გვარამია არის სააკაშვილის ოჯახის პუდელი. აი, ხო გახსოვთ თქვენ ესეთი მოვლილი პუდელები, რომ ავთ ხოლმე სახლში დავაწყველი და ერო გავარდება ქუჩაში და ათი დიდი ნაგაზი რო იხმარს ბოდიში გამოწვისთვის და კაცოწული რო ბრუნდება სახლში. აი, ეს არის ნიკა გვარამია. მაგ განცხადების გამო, რაც მაგან დღეს გააკეთა, მე ყოველგვარ პასუხისმგებლობას ვიხსნი, პირდაპირ ვაწყებდი მომისმინე პროკურატურამ, შინაგან საქმეთა სამინისტროს უყელა. სადმე რო წავასრო. მე მასწერი უყოფილია თავს მოვაგლიჭა ძიში. და დაეგნოს მას მოიღებენ ეგენი. მაგარი საქმე დაწაურებულია. და კიდევ ერთხელ ვინდა მიმართო ქართველებს. და არა ქართველებს, ყველასთვისაც ეს ქვეყანა უყვარს. არავის არ შემთხვევაში. ერთი ბრბო არის ეგენი. ეს ბაჭაძია თუ დარაკარი გავარფი, დავიდე დარაკა პრუსაკ. ეს მეორე უკრიზა დაკოკილი ბაქრაძე. და ეს საკანა ის უარგი ეს ჩაფარიძე. სხვაზე არ მინდა ლაპარაკი, არავის შეურაცხყოფას არ მივაყენებ. მიუხედავად ისა, რომ თვითონ მაყენებენ შეურაცხყოფას. გავერთიანდეთ. ერთადერთი ხსნა არის იმაში, რომ დღეს დავწყეთ ერთად და დავიწყეთ ჩვენი ქართველობა. და რატომ ვამბობ ამას მე? იმიტომ, რომ მე ადრეც პაპატირის ვიყავი გამსვლელი, მაგრამ დღეს მე აქტუალური ვარ ჯგუფის მოწვევა. როგორც ქალბატონი სალომე ამბობს, გადაახიო მიძიებო ეხლა მაგერმა და მოისმინო. და შეაროს საზოგადოება ფერმა ერმა შეატაროს, ვინ რას პირდება საქართველოს და ვინ როგორი წარჩომა იმით მოდის. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონ რეზო. აი ხა ისრაემს ჩვენ ხა ლაპარაკობთ აი მომთან დაკავშირებითაც და თქვენს კარგად იცით და ეს ომის პერიპეტიები და აი ყველაზე ხა ის მეორე კიდე ტყუილი რომ ხა აგებ იმას რუსეთის აგენტობაზე რო ლაპარაკა. კაცი რომელიც ეს იქ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა და სამინისტროში ბირთულ შეერაღებაზე და აი ამაზე იყო ორიენტირებული, ეგ შეუძლებელია კაგებესთან თუ არ ახარ თუ არ თანამშრომლო მაგ პოზიციაზე არ დაგნიშნავენ და მისი განცხადებები. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ესეთი ტყუილები, ესეთი ისა რამდენად აი დამაჯერებელია მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ თქვენ ხო ამბობთ, რომ აი ჩვენ გვეძახდნენ მოღალატეებს და ფაქტურად მაშინ ქართული ხალხი შეცდა. 2003 წელს ქართული ხალხი შეცდა, მაგრამ გუზე ხელი დავიდოდა მართლა, აი ზუიადიმ რო თქვა ბარაბას და ილიას გზა აირჩია, თუ აირჩია ბარაბას გზა ქართულმა ხალხმა და იმიტომაც წავიდა ჩვენი საქმე ძალიან კაცუდა. აი ხა ეს განცხადებებიც მე ვხედავ საზოგადოებაში დღესაც განწყობას, რომ აი ვიღაცა ოცნების მხარდამ გულდაწყვეტილია ოცნების პოლიტიკის გამო და აი ხა მიდის და აი მოდი რა ისევ ამათ მივცემ ხმას, იქნება რაღაცა გააკეთონ და რაღაცა გაზარდონ პენსია და რაღაცა და აი მე იმის მეშინია, იცით რომ არის დღეს იმისი რეალურად სიტუაცია, რომ კიდე შეცდეს ქართული ხალხი, როგორც 2003 წელს შეცდა.
მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველი ხალხი აღარ შეცდება. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ არასოდეს არავის სააკაშვილი და არც ზურაბჟვანია თავისი პარტიებით არასოდეს არავის არაურჩევია საქართველოს პარლამენტში. Ну, რაღაცა პროცენტი კი მიიღეს, მაგრამ უმრავლესობით ეგენი არავის არაურჩევია. ეს ადამიანი თავისი ბანდით მოვიდა სახელმწიფო გადატრიალების გზით, ძალადობის გზით და როგორც კი მოვიდა, მეორე დღესვე დაიწყო ძალადობა და შურისძიება. ეხლა შევარდნაძის თავრობა არც მე მეხატებოდა გულზე და არც არავის არ ეხატებოდა, მაგრამ შეიძლებოდა სულხან მოლაშვილი, რომელიც ყველაზე წესიერი კაცი იყო იმ შევარდნაძის თავრობაში. აი ესეთი წამებით ამოახდინეს სული. რა დღეში ჩააგდეს მისი ოჯახი და არა მარტო სულხან მოლაშვილი, რომელი ერთი დაგისახელოთ ეხლა აღარ მინდა გულგულიანების და გამსევლიძეების და სხვების გვარი ვაზაგაშვილების დასახელება ყველამ კარგად ვიცით. ხალხს ხოცავდნენ ქუჩაში, საქართველოში, სადაც დახვრეტა კანონით არის აკრძალული, ხალხს პოლიცია ხვრეტდა ქუჩაში და ქურდები, ქურდული მენტალიტეტი აღკვეთეთო და რომელ ქურდულ მენტალიტეტზე ლაპარაკობთ, რომელი ქურდი მოიპარავდა იმდენს, რაც სააკაშვილმა და მისმა ბანდამ ჯერ ბიუჯეტიდან მოიპარეს და მერე რაც მაგათ ხეთყე გაჩეხეს, რაც მაგათ დინარეების კალაპოტები ყიდეს და რაც ჩვენ ენგურხესი, ჟინვალხესი. მიუხედავად ამისა, ბატონო, სოსო, არის გარკვეული მასა, რომელიც უჭერს ამ ხალხს, ხარს, ხო? მცირეა თუ რაც არის, არის. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მართლაც აი მე იმ ხალხის მიკვისა. შეიძლება არ მოგწონდეს, კაცო, ეს ოცნება გასაგებია, მაგრამ აი ამათ როგორ შეიძლება დღეს აი რაც ამათმა გაატარეს, ტერიტორიები დაგვაკარგინეს, ქვეყანაში აი ეს ბიჭები ჩახოცეს ომში და საპატიო. და აშპანდური გამართეს რუსთავებს. აი მე მიკვირს, აი აი ერთხელ შევწვით ხო ამ 2003 წელს და მივეცით ხმა ამას. მე პირად არ მივიციე, მაგრამ მივეცით ხო. აი აი მიუხედავად ამის არის თქვენ ფიქრობთ, რომ აი შესაძლოა კიდე ეს განმეორდეს? მე იცით რისი იმედი მაქვს? აი, როდესაც შვილყვდარ მამების სოლიდარობის მიტინგი გამართა რუსთაველის პროსპექტზე აქვე ახლოს, მაშინ ძალიან ბევრი ადამიანი გავიდა და მათ დაუდგა გვერდით. ამით ისარგებლეს ნაციონალურმა ბანდიტებმა და შემდეგ უკვე გადაიბრალეს თავის თავზე და გამოაცხადეს, რომ ჩვენ ახლა გავდივართ და ჩვენ პარტიულ მიტინგს ვაწყობთ. 1000 კაცი გამოვიდა. მე მაგის იმედი მაქვს, რომ აი ხალხი უკვე მიუხედავად იმისა, რომ რუსთავიორს ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ტელევიზია მთლიანად გადართულია სააკაშვილის პიარზე, მე აღარ მგონია, რომ ქართველი ხალხი მეორედ შეცდეს. კატეგორიულად გამორიცხული მგონია, თუ არ მოხდა სამხედრო გადატრიალება, რომელიც კავკასიაში არ არის ნამდვილად სიახლე, თუნდაც აგერ ცოტა ხნის წინ თურქეთში ჩაიშალა სამხედრო გადატრიალება და თურქეთში რამდენი ესეთი გადატრიალება მომხდა, რა ესეთი შეერაღებული დაპირისპირება სომხეთშიც არ არის ახალი ამბავი, აზერბაიჯანშიც პირდაპირ დიქტატურაა დამყარებული ერთი ოჯახის. ანუ მე რა მინდა ვთქვა, კავკასიაში ეს მოვლენა არ არის უცხო, აი ეს ძალადობრივად ხელისუფლებაში მოსვლა და შეიძლება ხა თუ ძალადობით მოვიდა სააკაშვილი ხელისუფლებაში, არ ვიცი, რადგანაც რაღაც შეერაღებული ფორმირებები სააკაშვილს მაშინაც ყავდა. გავიხსენოთ, იუსტიციის მინისტრი რო იყო, რაღაც შეერაღებული ფორმირება იუსტიციის სამინისტროში ჩამოაყალიბა. აი მაგაზე ვილაპარაკებთ უკვე მეორე ბლოკში, ჩვენი გადაცემის მეორე ნახევარში. სულ რაღაც რამდენიმე წუთით შევისვენებთ, 5 წუთით და კლავოთ დაგიბრუნდებით ამ და სხვა საინტერესო თემებით. ვაგრძელებთ მაუწყებლობას ეთერში გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე, ჩვენი სტუმარია ემარცხენე ალიანსის თავმჯდომარე ბატონი სოსო შადბერაშვილი და ბატონო სოსო, აი ჩვენ საუბრობდით, რომ აი თუ კი შეერაღებულ რაღაცას პროვოკაციას არ დაიწყებს სააკაშვილი, ვერანაირად ვერ მოვა ხელისუფლებაში და სვათაშვილის აიხლა ბოლო გამოსვლა რო ქონდა მას რუსთავი ორზე, თქვა მან, რომ აქ როგორც უკრაინაშიო, აი მაშინ ეს როგორც უკრაინაში მოხდა გადატრიალება და ჩამოაგდეს იანუკოვიჩი, იქაც იყო რაღაც ჯგუფები და ეხაც მან თქვა, რომ რაღაც სამა ბარონას რაღაც ჯგუფები უნდა შეიქმნასო, რომ თქვა კიდევაც, რომ თუ კი ვინც წესერად არ მოიქცევა ქართულ ხალხთან ექნება საქმე, ანუ ფაქტურად მან თქვა, რომ აი თუ კი არ ცნობს ხელისუფლება ჩვენ გამარჯვებას, დავიწყებთ თელ ამბებსა და ჩვენ ხო ვიცით, რომ მათ ყავდა ჯგუფები, რომლებიც ომობდნენ უკრაინაში, ის ჯგუფები ჩამოვიდნენ უკვე აქ არიან, კაც მარიცის ისინი დასაკეთებენ საქართველოში, ანუ რეალურად მართლაც არის საფრთხე იმისი, რომ ეს ხალხი, რომლებსაც ყველაფერზე
სამსრულებიანია. შეიძლება მართლა ამ პროვოკაციაზეც წავიდნენ და ჩვენ ხო ვიცით რომ ერთი გასროლით დაიწყო თბილისში ომი იქ და ერთი გასროლა რომ მოხდეს მერე ესენი ამას როგორ შეფუთავენ კარგად ფიჩი თავიათი რუსთავი ორით ხო? გასაგებია, აი მე ზუსტად შესვენებამდე მანდეთ მივდიოდი, როდესაც იუსტიციის მინისტრი გახდა სააკაშვილი, მან უკვე დაიწყო რაღაცა ჯგუფების ჩამოყალიბება. შეერაღებული ჯგუფების ჩამოყალიბება, ვითომც და იუსტიციის სამინისტროს ჭირდებოდა რაღაც შეერაღებული ფორმირება. სინამდვილეში ეს იყო მცირე რაოდენობის შეერაღებული რაზმების ჩამოყალიბება, რომელიც გამოყენებასაც ის ცდილობდა სახელმწიფო გადატრიალების დროს, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის დროს. ეხლაც სააკაშვილი მაგისი სპეციალისტია, სააკაშვილი არის ავანტიურისტი. ხურჩა სახელმწიფო გადატრიალება, სამხედრო გადატრიალება, მაგ მიუხედავად იმისა, რომ შიშარაა პიროვნულად, შიშარაა. მაგისი სპეციალისტია, იმიტომ რომ მაგას მეტი არაფერი არ უსწავლია, როდესაც ამერიკელმა მილიარდერმა კერ კირკორიანმა, რომელსაც მიაბარეს სააკაშვილი ახსაზრდელად, პეტერსონ ბელქნაფში მიიღო და იქ სამსახურში მიიღო და იქ მთელი რიგი ტრენინგები ჩაუტარეს, სწორედ მაგას ასწავლიდნენ, რა უნდა გაეკეთებინა და როგორ უნდა გაეკეთებინა. და მე გადაცემის დასაწყისში ვახსენე, საკრებულოში პირად საუბრებში ამბობდა, აიო როგორც იუგოსლავიაში მოხდაო, გამოვიყვანო ხალხსო თბილისშიო და უცებ შევარდნაძის დამხობას, ბევრი კი არაფერი არ უნდა, შეასრულა, საუბედუროდ შეასრულა. ეხლა მას გაუჭირდება ხალხის გამოყვანა, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა რააცა ნაწილს ისევ ჯერა სააკაშვილის, ისევ ჯერა და ისევ ზომბირებულია, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი, მე ვფიქრობ, ბრძულად უყურებს ამას ყველაფერს და აღარ უნდა კიდე სახელმწიფო გადატრიალება, კიდე ტერიტორიების დაკარგვა მოყვება ამას, თუ სააკაშვილი მობრუნდა, სხვა ტერიტორიები დაიკარგება და რაც დაკარგული გვაქვს, ის საბოლოოდ ჩამოქცილდება. და მე აღარ ამგონია, რომ ქართველმა ხალხმა ეს გააკეთოს, მაგრამ შეერაღებული ფორმირებებით შეიძლება მოახდინოს რაღაც გადატრიალების მსგავსი. აი ამის საშუალება ნამდვილად არის. თან ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ, რომ იქ მათ შეიძლება ყავდეთ თავად ჩანერგილი ხალხი ამ ძალოვან სტრუქტურებში, რომლებიც დაჩნენ პრინციპში, ხო? როგორ პარლამენტში არ აყავთ ჩანერგილი, ქართულ ოცნებაში არ აყავთ ჩანერგილი ხალხი? რამდენიც გინდათ, ეხლა მე თავს შევიკავე მათი გვარების დასახელებისგან, მაგრამ რამდენიც გინდა, იმდენი აღვირახსილი ნაციონალი არის ჩანერგილი ქართულ ოცნებაში? ნუ ერთ სიტყვი, მაგალითად კახა ოქრიაშვილი, რომელიც იყო აღვირახსილი დამფინანსებელი და ნაცი, ეხლა გახდა ოცნების წარმომადგენელი და ოცნებას ეფიცება. ნაცებს აფინანსებდა, კაცი? რა თქმა უნდა აფინანსებდა. აბა PSP და ავერსი რო ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებელი იყო ნაცმოძრაობის, ეს ხო ყველამ იცის, თუნდაც ამოვიღოთ დეკლარაციები. ავერსი და PSP პირდაპირ წერია, როგორც ერთ-ერთი დიდი დამფინანსებლები. და აი ბიზნესის რეგეტზე რო ლაპარაკობდით ბატონო ნიკოლოს, აი პირველი რაც გააკეთა ავერსი და PSP, წაართვა მის მეპატრონეებს, დაარეკეტა. ეგ იყო ავთანდილ ჯორბენაძის და მისი კლანის საკუთრება, ავერსი და PSP. ჩამოართვა. ეგ არ ვიცოდი ხო? კი, კი, ჩამოართვა. ჯორბენაძის იყო ეს? ჯორბენაძის იყო ავერსი, ხა თვითონ პირდაპირა და ჯორბენაძეზე არის უგაფრთხილებული. Ну, თავისი გუნდი. მაგრამ ის კურტანიძე და ის ოქრიაშვილი მისი გუნდი იყო. ჩამოართვა მათ და წილები აახია, ასე ვთქვათ, ბოდიში ამ ქურდული ტერმინოლოგიისათვის აახია, მაგრამ მართლა აახია წილები. და შემდეგ ოქროაშვილმა ესეთი დახვედური განცხადება, ოქროაშვილმა ესეთი განცხადება გააკეთა პრეზიდენტის სასახლეში, იქ ვიყავი მე, როდესაც მაჟორიტარული სისტემის გაუქმებაზე მიდიოდა ლაპარაკი. მეო წინააღმდეგი ვარ მაჟორიტარული სისტემის გაუქმებისო. მე როგორც მაკეინი არისო მუდმივი სენატორი, ისე უნდა ვიყო მუდმივი მაჟორიტარი დეპუტატი, დმანისისო, დმანისი მის საკუთრებად მიაჩნია. და ისე არიან გათავხედებულები, რომ ამასინათ რამოდენიმე წამლის ყიდვა დამჭირდა და 350 ლარი მივეცი წამლებში, რომელიც სანამ PSP და ავერსი ჩამოყალიბდებოდა ეს მონოპოლისტური კომპანიები, ეგირებოდა. ავერსი კურტანიძის არ არის ეხლა? კი, ეხლა კურტანიძის არის, კი ბატონო, PSP ოქრიაშვილის არის, მაგრამ მე გეუბნებით, რომ წილი აი ესე გადააფორმებინეს ნოტარიალურად, წილი გადააფორმებინეს და სააკაშვილთან და ნაცმოძრაობაში მიდის მთელი ეს წილი. აი ეს
კარტელური შეთანხმება. ეხლა რატო არაფერს არ იძახის ეს ჯორბეთან ის გუნდი, აი ამ ეხლა ხო აღარ არის სააკაშვილის ხელისუფლება. თუ ასე მოხდა ეს. Ну, აი რა უნდა თქვა, შევარდნა. Ану როგორც იბძის ხები სააკაშვილო მოვიდა ეს ახალი ხელისუფლება, ხო, დაიწყეს ბზოლა ვიღაცებმა რომ დასაბრუნებდა თავიანთი ბიზნესებს, ხო? და მე არ მსმენი ამ ჯორბენაძის. მე გეტყვით რატო არიღება ხმას. კომპრომატები აქვს სააკაშვილს მაგაცზე ყველაზე. როდესაც შევარნაძე რევოლუციის შემდეგ სააკაშვილი მართავს ოქრიაშვილს? კი, როგორც კი ახლა მე ანუ თუ შეეხები ოქრიაშვილს, სააკაშვილი დაგიწყებს კუბზოლას. რა თქმა უნდა და ჯორბენაძე რატო თქვენ ახლა ძალიან სკანდალურ რაღაცას ლაპარაკობთ? მე პირადად არ მსმენია, შეიძლება სადღაც თქვენ ილაპარაკოთ. მაგრამ მე ვიცი ეს ამბავი. ანუ ესე იგი ეს მე ვიცი, იმიტომ რომ ჩემო ჯავს ჰქონდა სააფთიაქო ბიზნესი, დედაც და მამაც ფარმაცევტები იყვნენ. სააფთიაქო ბიზნესი ჰქონდათ, ჯერ კომუნისტების დროს აფთიაქის მართველები იყვნენ და მე საავტეკო ბიზნესი ჰქონდა და ძალიან კარგად ვერკვევი მაგამბავს. ეხლა ცოტა სხვაგან წავედი, ჩვენ ძალიან საინტერესო თემაა. არა, ბიზნესის რეკეტზე ვლაპარაკო და მოკლედ გეტყვით, ეხლა დავამთავრებ. შევარდნაძემ განაცხადა, რომ ჩემი პრემიერ-მინისტრიო ფარულ ალიანსში ყოფილა თურმე სააკაშვილთან და სეპარატისტულ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. როგორ გონია ეს ჩაწერილი არა აქვს სააკაშვილს? როგორც კი ხმას ამოიღებს ამ ჯორბენაძე, ეგრევე გაუშვებს, რომ აი ნახეთ რა საკეთებდა. ძალიან საინტერესო, მე აი მინდა რომ მაგაზე გადაცემა გავაკეთო, თალკე დაუცხრა თქვენ საკპატიჟებთ, აი ეს ხა ეგ თემა საერთოდ არ ვიცოდი. ეხა აი ბიზნესებზე რო ახსენეთ, ეხა ის აი ამ აი ნოდარ დუმბაძეს აქვს ნათქვამი, ადამიანიო შულზე ძახშო გაიწვიტავსო, მე ძალიან ადვილია მისთვის ცხოვრებაო და ნაცმუძრაობა ძალიან დიდი ხანი აქვს გაწყვეტილი შულზე ძარღვი და ამის ერთ-ერთი დასტური არის უდუმაშვილის განცხადება, რომ ესე იგი თურმე ნაცმუძრაობის ხრიდან არავითარ რეკეტი ბიზნესზე არ ხორციელდებოდა ჩემ მეგობრებო. ერესებს სწორედ აკავარ ახლა მე გამაზრდაობ, სწორედ მე ნამდვილად ამსმენია, რომ ნაციონალური მოძრაობა რომელიღაც კონკრეტულ ბიზნეს წილში ჩაჯდომოდეს. ეგ ეს წლის არის თუ 10 წლეულის ანეგდოტად შეიძლება იწოდებოდეს, ესე იგი კაცი რომელიც თბილისის მერობაზე იყო და კენს ამბობთ თურმე არსმენია და ეს კაცი იყო საინფორმაციო სამსახურის უპროზი, გადაცემები მიყავდა იმ კურიერში და ყველაზე მეტად ამანიცის რომ რა ხდებოდა მაშინ. ხო, ერთ გადაცემაში თურმე ბიზნესში წილებში აშდებოდა ნაცუზრობა და აი უამრავი სიუჟეტებია მაგისი და აი ამათი უტიფრობას, ეხა აი თქვენ რო თქვით რა, აი ეს არის ამათი უტიფარი სახე, რომ ყველაფერზე შეიძლება წავიდნენ და ყველაფერზე რიყე მინდა შევახსენო, რიყე ბატონ უდუმაშვილს, როდესაც თვითონ მიყავდა რეპორტაჟი რიყეზე, როგორ ანგრევდნენ, როგორ ართმევდნენ რესტორნებს აბანოთუბანში, როგორ ართმევდნენ ბიზნეს წილებს ნაძალადევში მეტროდელისთან, რომელი ერთი მოვიყვანო ეს რაც ჩანდა და რაც არ ჩანდა. რა გაუკეთეს იქ ბიზნესმენებს, რომ გადაუწეს თავისი ისა რა ქვია ბიზნეს ობიექტები? ანუ ანზორ ხოქოლაძე აიღე, ლეონიძე აიღე, ჯემა ლეონიძე აიღე, ქიბარხალვაში აიღო. რუსთავიორი. ხო, ქიბარხალვა. რუსთავიორი წაა. იგივე იბერია, რომელიც ეხლა სხვანაირად ჭიკჭიკებს სამ. ბადრი პატარკაცეშვილს არ წაართვეს თაცმინდის პარკი, რომელიც 59 წლით ქონდა გადაცემული და რომელიც დანგრეული ააშენა, დაამშენა, გაალამაზა და წაართვეს. რამდენი ესეთი მაგალითი მოვიყვანო, მე არ ვიცი, უდუმაშვილს ალბათ პირველად ბატონო სოსო, ეხა თქვენ მართლაც არის ხალხი, რომლებიც აი ლაპარაკობენ გარედან რაღაც მოვლენებთან დაკავშირებით. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც გარედან კი შიგნით იყავით, ამ პროცესების მონაწილე იყავით. ყველაფრის მონაწილე, მომსწრევა, მომსწრევა ხართ აქტიური მონაწილე, საკრებულოში იყავით, მაშინ როდესაც ფაქტურად სააკაშვილმა მაქიდან დაიწყო თავისი აღმასვლა აი ამ კარიერული. აი ბევრს ლაპარაკობენ იმ შესახებ, რომ აი ეხლა მისი გამправებლები, რომ იცით რა, სააკაშვილი კი იყო ცუდი, მაგრამ აი ეგეთი ცუდიც რო ლაპარაკობთ, იმიტომ იყო, რომ აი ბოკერიას და იმის ჭკუაზე დადიოდაო და ხშირად მათი ზეგავლენის ქვეშ იღებდა გადაწყვეტილებას. აი თქვენ, თქვენი აზრი მაინტერესებს. მართლაც ეს ამასთან გვაქვს ჩვენ საქმე, რომ ეს რაღაცებს იქ მაგალითად დახურეტების ბრძანებები რო იყო, დაპატიმრებები, წართმევები ისინი, ეხა ამას ბოკერია ეუნებოდა თუ თვითონ იღებდა ამ გადაწყვეტილებებს? იყო რაღაც ბოკერია გაცილებით უფრო ჭკვიანია. არ ჭკვიანი არის, მაგრამ ზეგავლენა იყო. ბოროტი, ბოროტი არის, ეხა მე სხვანაირად არ გამიგოს ჩვენ ამ ჭკვიანი ბოროტი ხარ. ჭკვიანია ნამდვილად.
Bokeri არ გაიხდიდა საიმისოდ საქმეს, რომ სააკაშვილს შემდეგ ეთქვა, რომ აი ბოკერიას ჭყვაზე დავდიოდი. Არც ერთი დოკუმენტი არ არსებობს, სადაც ბოკერია. Იყო რაღაც ზეგავლენა მისი. თვითონ სააკაშვილი იყო უბოროტესი ადამიანი, ბუნებით ბოროტი იყო, იმიტომ რომ აღარ მინდა ეხლა მის პირად ცხოვრებაში ჩავერიო, მაგრამ უბრალოდ ისეთი ცხოვრება განვლო, რომ რაღაც დაჩაგრულისავით ბავშვობა ჰქონდა და არ ვიცი ამან გააბოროტა თუ ბუნებით ბოროტი იყო თუ რა იყო, ვერ გეტყვით. Tu კავშირიდან რო გარიცხეს თავის დროზე, თუ სასაზღვრო ჯარებში, იგივე კაგებეს ჯარებში რომ სახურობდა, იქ გააბოროტეს თუ რა იყო. ბუნებით ბოროტი ადამიანი იყო და რა თქმა უნდა თვითონ ღებულობდა ამ გადაწყვეტილებას, ერთპიროვნულად ღებულობდა გადაწყვეტილებას და საერთოდ ფარულ ჩანაწერებს რო აკეთებდა ადამიანის პირად ცხოვრებაში რო იჭრებოდა. Არა, ნინო ბურჯანაძის ხრიდან მაქვს ხშირად მონასმენი, რომ აი ბევრი რაღაცებს ჩვენ რო ვლაპარაკობთო, მაგალითად სააკაშვილიზეო, ესო ბოკერიას გაკეთებული არისო და მე რაღაც ეჭვიმეპარება რომ ეხლა. Არა, ვერ დავეთანხმები მე ქალბატონ ნინო ბურჯანაძეს. Ანუ ხშირ შემთხვევაში მისი ზეგავლენით. Არა, არა, არა. ზეგავლენის მოსახდენად სააკაშვილს ყავდა ძალიან დიდი ლობი ამერიკის შეერთებულ შტატებში, იგივე მაკეინი და ეგრეთ წოდებული ქორები, რომლებიც ყველაფერს. მაგრამ მათაც არ უჯერებდა პრინციპში ბევრი. მათაც არ უჯერებდა, ეხლა ჩანაწერები მე პირადი არქივი მაქვს, წერან გითხარით კიდევაც. პირადი არქივი მაქვს, ბუშის ინტერვიუ, კონდოლიზა რაისის ინტერვიუ. ისინი ამბობენ რომ ჩვენ სააკაშვილს ვეუბნებოდით რომ იქნება პროვოკაცია, ხა თუკი ვინმეს ინფორმაცია აქვს ამერიკის დაზვერვას აქვს, ყველაზე დიდი ინფორმაცია ხო? ყველაზე ძლიერი დაზვერვა მსოფლიოში ეხლა ამერიკას აქვს. ეუბნებოდნენ, აფრთხილებდნენ, მიშა, იქნება რუსეთის მხრიდან პროვოკაციები. არ წამოეგო ამ პროვოკაციებს, თორემ თუ დაიწყე ომი, ამერიკა შენ საშველად ვერ მოვა და ასეც მოხდა კიდევაც. შემდეგ გამოდიოდა სააკაშვილის ჩანაწერებიც ამაქვს. ბუშმა ვიღალატაო. ბუშს უთხარიო, რომ აი ეხლა აფხაზეთში მიდიოდა ბუშიო და იქ უნდა შეხვედროდაო პუტინსო. მე უთხარიო აფხაზეთში კი არა, ბოდიში, სოჭში მიდიოდაო და მე უთხარიო აი აფხაზეთის საზღვართან, რომ დადგებითო, გაიშვირე ხელი აი ეს აფხაზეთისკენ და თქვიო რომ ეს არის საქართველოს ტერიტორია და ბუშმა ეს არ გააკეთაო. აიო როგორი მოღალატე არის ბუშიო. ბუშსეც კი თუ რამე აქვს ნათქვამი, ისიც კი ჩანაწერის სახით მაქვს და მე ერთი რამე მაინტერესებს. Ну თუ ჩვენს ხელისუფლებას პიარ სამსახური ხო აქვს? ალბათ აქვს, ხო პიარ სამსახური. Ну то ჩვენს ხელისუფლებას შეიძლება ფორმალურად აქვს. Албат ფორმალურად აქვს. Ам пиар სამსახური არ მუშაობს და саботаჟს უკეთებს, ან ყავთ და გონებრივად შეზღუდულები არიან. Ар შეუძლიათ აი ეს არქივები. Თუ არა აქვს არქივი, მე მივცემ ამ მასალებს. ჩართ უნდა აჩვენონ მოსახლეობას, რას იძახდა სააკაშვილი ამ ადამიანს ბუშზე, რას იძახდა კონდოლიზა რაისი, რას ამბობდა სააკაშვილზე, ჰილარი კლინტონი რას ამბობდა სააკაშვილზე. ეს ყველაფერი ხო შენახულია რა. და სააკაშვილი ეხლა რო ამბობს, რომ ჩვენ გამოსწორდები და მეც აღარ ვიზამთო, ეს რა ძვირფასო მეგობრებო, საბავშვო ბაღია? საბავშვო ბაღში რომ დაჟიდნენ ბავშვებს, ის თან ყველაზე საგანგაში რა არის, აი ყველაფერს უწოდებენ შეცდომას. თურმე ეს 22% ტერიტორიების დაკარგვა, ეს შეცდომა ყოფილა ამ ხალხის დახრეტა, დახოცვა, რომლებიც აი ესე რეპრესირებული, ესეც შეცდომა არის, ის რომ რაღაცა ბოდიშ და აი რაღაცა უნდა გააკეთო და ცოტა სხვაგვარად გააკეთე, მაგრამ შეცდომა როგორ შეიძლება კაცო დაარქვა ის რომ ტერიტორიები დაკარგე და ხალხი ჩახოცე და რა ვიცი მე რეპრესიები განახორციელე. ა მაშინ ეხა ჰიტლერის პარტია იტყვის, აღორძინის ეგ აღდგება და იტყვის რომ ჰიტლერმა დაუშვა შეცდომა და ჩვენ ეხლა შეცდა და აგო კიდევაც პასუხი კი აგეს ეგეთ ნიურნბერგის პროცესზე იზავ და ეხა ვინმე მისცემს ჰიტლერის პარტიას რომ ეხა რეგისტრაცია გაიაროს იმ გერმანიის იმში? არა, საერთოდ აკრძალული. და ამათმა ხო არამარტო გერმანიაში, ნებისმიერ ქვეყანაში ნაციონალ სოციალისტურ პარტიას ვერც დაარსებ, იმიტომ რომ თვითონ სახელი ნაციონალურ სოციალისტური აკრძალულია, არ შეიძლება ასეთი პარტიის დაარსება და ეს პარტია ხელისუფლებას უნდა აეკრძალა, ხელისუფლებას როგორ სასამართლოში უნდა შეეტანა სარჩელი და სასამართლოს უნდა ემსჯელა და ნაციონალური მოძრაობა უნდა აეკრძალა და ეხლა ასეთი სიბინძურეების გამკეთებელი პარტია და მისი ლიდერები დღეს თავისუფლად დაბრძანდებიან და პასუხს არავინ არაგებს და მე ძალიან გამკვირვებია კეზერაშვილი როგორ გაამართლა ფრანგულმა სასამართლომ. ფრანგული სასამართლო მე ყოველთვის მიმაჩნდა სამართლიანობის ეტალონად, მაგრამ ყველაზე დიდი სასაცილო ის ამბავია რომ ქართულმა სასამართლომაც გაამართლა კეზერაშვილი, რომელიც
ای پیردابر სამხედრო დამნაშავეა. Იმ ომის დროს კეზერაშვილი იყო თავდაცვის მინისტრი, გორის პოლიციის სარდაფში იმალებოდა. აი ესე ჩამზრალი იყო იქ. მე გორის პოლიციაში მაშინ ნათესავები მუშაობდა ჩემი იქ ზალოვან ორგანოებში. აი ესე მითხეს გორის პოლიციის სარდაფში იყო ჩამალული და იქიდან ტელეფონით აძლევდა რაღაც დავალებებს სამხედროებსო. Да, როდესაც შეტევა დაიწყო რუსეთის არმიის, პირველი კეზერაშვილი გამოიქცა იქიდან. Და მთელი ეს სამხედრო ტექნიკა გამოიტანა, ტანკები გამოიტანა ბრძოლის ველიდან და შემდეგ მიაწერა ვითომ რუსებმა წაიყვანეს ეს ტანკები და ბიუჯეტს ხელახლა აყიდინა. აი საიდან დაგროვდა ეს სააკაშვილის მოლარესთან ამოდენა მილიარდები და ფრანგულმა სასამართლომ გაამართლა, მერე ქართულმა სასამართლომ გაამართლა და რა თქმა უნდა ესეთი გათავხედებულები იქნებიან ვაშაძემ პირდაპირ განაცხადა. მოვდივართ უკვე ჩვენო და არა ბიზნესები ამათი არის, ხა რო გადახედო, ხა პლაკატებით არის სავსე ამ ვაშაძის, იგივე ხა ჩემთვის ევრონაცები თუ ნაცები ერთა იგივე არის, ხო, არავითარი განსხვავება არ არის და ამ ხელისუფლების ჩვენც მაგას ვლაპარაკ უდიდესი და რა ვიცი მე შეცდომაც არ არის ეს აი ესეთ კოჰაბიტაცია შევიდნენ ევროპა რა სიტყვისო და ევროპა იგივე სიძახის რასაც აქამდე იძახდა რა პრინციპში მაინც ლანძღავს ამათ თათხავს იმიტომ რომ მე არ ვარ მთლიან ევროპულ სტრუქტურებზე მაგრამ იმ სტრუქტურებზე რომლებსაც ეშინოდათ ამათ ხო იგივე ევროპა მე მინდა გადახსენოთ ბატონო ნიკოლოზ ევროპა როგორ აქებდა ედუარდ შევარდნაძეს აბა დემოკრატიის შუქურა და აბა საქართველოს გამარჩენელი და საბჭოთა კავშირის დამშლელი და გერმანიის გამაერთიანებელი და უცებ უღალატა ევროპამ და ამერიკამ აი ედუარდ შევარდნაძეს როგორც კი დაინახეს ზალა სააკაშვილის სახით რომელიც მოვიდა ხელისუფლებაში ფათაშოს არ ვიცი იცით თუ არა ერთმა მითხრა ერთი ხელისუფლებასთან დაახლოებულია რომ პირადად დაურეკა ბუშმა და უთხრა რომ უნდა წახვიდეო შენო და წავალო ხო მაცადეო უნდა არა უნდა წახვიდო შევარდნაძეს თქვენ ხსმენიათ ამის შესახებ აი ამის შესახებ არაფერი არ ხსმენია მე შევარდნაძის ინტერვიუებს ძალიან ყურადღებით უსმენდი ხოლმე მე ეს კულუარულად არის ხაი ბევრი აღარ უსმენდა ბევრი აღარ უსმენდა რევოლუციის მერე შევარდნაძეს და მე ძალიან ყურადღებით უსმენდი შევარდნაძემ ასეთი რამ თქვა აი როდესაც უკვე რევოლუციამ კულმინაციას მიაღწია რამოდენიმეჯერ დაურეკე თეთ სახშიო და ვითხოვე ბუშთან დაკავშირებაო არც ერთხელ არ შემაერთესო და მესამეთაც რო დაურეკე და ბუშთან დაკავშირებაზე უარი მითხრესო მაშინ უკვე ხელი ჩავიქნეე და თქვიო რომ ნუ რახან ბუში აღარ მელაპარაკება აღარ აქვს აზრი ყოფნასო და გადადგომაზე მივიღე გადაწყვეტილებაო თორე ხლა ბუშო დაერეკა და ეთქვა რომ გადადექიო ესეთი რომ შევარდნაძეს არ უთქავს ხა მე როგორ მაგას არ ციტყოდა ხო მაგას არ ციტყოდა შესაძლებელია მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ იგორ ივანოვი ჩამოვიდა საქართველოსში და იგორ ივანოვმა დაითანხმა შევარდნაძე გადადგომაზე და იგორ ივანოვი ჩავიდა აჭარაში და იგორ ივანოვმა დაითანხმა ასლან აბაშიძე გადადგომაზე ეს ფაქტია ერთი წამით დაგებრუნდებით მაყურებელი ყავს ეთერში გისმენთ შეგიძლიათ დასვათ კითხვა მოგესალმებით მოგესალმებით ასეთი რატომ არ რატომ არ შეგვატყობინეს და არ აღწნეს ჩვენს მოსახლეობას თუ რა ხელშეკრულება დადეს ევროპასთან ჩვენმა ხელისუფლებაში მყოფმა და რატო ახდება ამის გასაჯაროება რომელ ხელშეკრულებაზე ლაპარაკობთ ბოდიში და აი ევროკავშირში რომ მივეკანებით აა დიახ ევრო ასოცირების ხელშეკრულება ნუ ეს პრინციპში არის მე მგონი ხა მაგისტრები აქვს ოფისში ქალბატონო შეიძლება არა ეს ახლა თქვენ უბრალოდ ხა იცით რა არის ეთყობა ეს თქვენ თვითონ არ ახარ საქმის გულში ეს დევს ეს ინფორმაცია და მაგაზე შეგიძლიათ წნომა არის ეს დახურული ინფორმაცია არა მე მგონი კიდე გვიკავშირდება მაყურებელი გისმენთ აკაითიშა. ხო, ანუ იცით რა არის, ბატონო, აი ჩვენ ვლაპარაკობთ იმ შესახებ, რომ აი რა პროცესები მიდიოდა მაშინ და ეხა პარალელს ავლებენ იმასთან, რომ აი დღესაც რაღაცა თითქოს ევროპა არის გამწრალი ამ ხელისუფლებაზე, თუმცა მე ამას ვერ ვატყობ, იმიტომ რომ რეალურად ეხლა ესე რომ იყოს, მაშინ ცოტა სხვანაირი სიგნალები იქნებოდა, ხო? აა, უბრალოდ ევროპა ასოცირებულ ხელშეკრულებას, ასოცირებულ და იგივე ნატოსთან დაკავშირებით, იგივე ხა მერკელის ვიზიტი და რა მაინტერესებს იცით? ჩვენ აი როდესაც ხედავთ, რომ აი ევროპელები ჩამოდიან და იგივე ჩამოდის დასავლეთ ჩვენი პარტნიორები
თვითონ ხელისუფლება რატო არ ცდილობს რომ საქართველოსში არა ეს ნაცებზე იყოს ორიენტირებული და ამ სხვა ძალებზე, არამედ რაღაცა მაგალითად ეხა პატრიოტთა ალიანსს ეკუთვნის მაგალითად ის რომ როდესაც შეხვედრები იმართება ჩამოდიან იგივე პრეზიდენტები თუ დელეგაციები ვიცესპიკერია ქალბატონი გირმა იგივე პარლამენტში ზიან მათაც მიიღონ მონაწილეობა. ეხლა ვერ გავიგე უსუფაშვილი თუ ხდება, რომელსაც არც პარლამენტში ყავს, არავინდა სხვა, აი რატო არ უნდა იყოს საქართველოში ძალა, რომელიც რაღაცა აი ჩამანაცვლებელი იქნება იმისი და ამას ხელისუფლებაც ხო ნაცილობდეს. აი ჩვენთვის გაუგებარია, რომ აი ხა ხშირად გამოდიან ჩვენ 10 წელს მოუგებთ, არ გვინდა 10 წელი მოუგე ჩვენ უკვე ამათ 2012 წელს. რამდენჯერ უნდა მოუგოთ 10 წელი? არა, გამანადგურებელი. ხო, აი თვითონ თვითმიზანი არის ჩვენი, რომ ამათ 10 წელი მოუგოთ. 2012 წელს ღრმა ნოკაუტში იყო ჩავარდნილი. ჩირგვებში იყო მოძრაობა და ეხლა მე ქართული ოცნების არც წევრი ვარ და არც მხარდამჭერი, მაგრამ არ შეიძლება არ თქვა ის, რომ ყოველგვარი ტყვიის გავარდნის გარეშე, ყოველგვარი სისხლის დაღურვის გარეშე, თუმცა ამ ცდელობა ჰქონდა და ცდელობა ჰქონდა, ნაციონალური მოძრაობა ჩამოცილებული იქნა ხელისუფლებისგან, მაგრამ დღეს წამოყვეს თავი. ამიტომ სწორედ აი ეხლა ზუსტად მაგას ვლაპარაკობდით, რომ უნდა არსებობდეს მესამე ძალა. Ну, აი ერთი ძალა არის არსებული ხელისუფლება, მეორე ძალა არის ეს ევროპული ნაციები თუ ჩოულებრივი ნაციები თუ ვინ, ეს ერთი გუნდია, მაინც ერთი გუნდია, ერთხელა განცხადებული რომ თუ დაგჭირდება გავერთიანდებითო, მაგრამ უნდა არსებობდეს მესამე ძალა, რომლის ჩამოყალიბებასაც ყველანაირად უშლის ჩვენი ხელისუფლება ხელს. აი თქვენ რო გადაცემის დასაწყისში ბზანეთ, რომ ბევრს არ მოწონს ქართული ოცნება, ძალიან ბევრს აღარ მოწონს უკვე და ეს ადამიანები ბევრს თუ ცოტას რაღაცას არ მოწონს, განაცხენებულები ნაცების მხარეზე გადადიან, იმიტომ რომ აი ეს მესამე გამოკვეთილი ძალა, რომლებიც ხო ეხა არჩევნებზე არ არის რეალური კანდიდატები? არ არის რეალურად. ეხა მე პატივს ვცემ ეხა სხვა კანდიდატებსაც, მაგრამ ეხა ნუ არა აქვს შანსები და ერთი მაყურებელი გვაქვს კიდე და გადაცემა მიწურულისკენ არის, გისმენთ? კი ბატონო. სამაუშვილო ბატონო ნიკოლას, სამაუშვილო. მოგესალმებით. დიდი სიამოვნებით და დიდი მომისკული თვალები თქვენ გადაცემას ფალყუს, მიესალმებით თქვენ რესპონდენტს ბატონო სასოს. გისმენთ. ეს დროს ჩვენ ერთი პარტიის წევრები ვიყავით, ერთად მიზიერებს საქართველოს ჩემს. ერთი რამოდენიმე ჩემი აზრი მინდა უთხრა. მოკლედ რა, ძალიან ცოტა, აი ძალიან დასვით, კითხო ძალიან მოკლედ დროში. რამდენჯერ უნდა თქვა, არა გვაკეთობა. მე მაქვს უკვარი ინფორმაცია, რომ წინა არჩევნებზე ქალბატონმა ბუჯანაძემ თავის ლიდერებს რეგიონებში მიაწოდა ინფორმაცია, რომ პატრიოტთა ალიანს ხელისუფლება დაუწევს ხმებს და ამიტომ ყველანაირად შეუშალეთ ხელი. ეს არის გასაჯაროებელი და ამას მე გულისკენ ვთვალობ. აი ამას შესაძლოა ისიც ოპოზიცია, ვითომ ოპოზიცია და ოპოზიცია. და ეს ყველაზე ძალიან გულისხმობს რა ზერო, ერთ-ერთ შეხვედრაზე ქალბატონ ლაირმა, რომელიც ასე ხმანამოღებული გამოდის, თქვა რომ თუ გინდა მიასწიო შენ მიზანს, ან უნდა ჩაიჭეხო, ან უნდა გაიმარჯო. მე პირველი რომ ჩამოგიდებოდი ჯვარიტერია, თუ ეს ღმერთმა დაიფაროს ეს ასე არ მოხდეს და ეს ასე მოხდება. ყველა მიყოლნივა თან დიდიან პატარიანა, დიდი მადლობა. ალბათ ეხლა მე ცოტა გასაგებია თქვენ პოზიციის. ეხლა ბატონოსო, აი ჩვენ ვლაპარაკობთ ცოტა და უკვე ერთ წუთში რომ ჩაეტიოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს 28 ოქტომბრამდე როგორი იქნება საარჩევნო ეს პერიპეტიები? აი თქვენ ფიქრობთ რომ მშვიდობიანად ჩაივლის ყველაფერი თუ რაღაცა მაინც უნდა ველოდოთ არეულობას? არა, არჩევნების დღე ნამდვილად მშვიდობიანად ჩაივლის, მაგრამ არჩევნების შემდეგ ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს გააკეთებს, აი ყველაფერს გააკეთებს, კანიდან ამოძრება, ტყავიდან ამოძრება, რომ როგორმე შექმნას ქვეყანაში არეულობა და ამის მცდელობა ნამდვილად იქნება, მაგრამ ამის მცდელობა იყო საპარლამენტო არჩევნების დროსაც 2016-ში. ამის მცდელობა იყო ადგილობრივი არჩევნების შემდეგაც, მაგრამ საბედნიეროდ არ გამოუვიდათ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არ გამოუვათ ეს ამბავი. არ გამოუვათ სახელმწიფო გადატრიალება. სხვა მხრივ, თუ არა სახელმწიფო გადატრიალება, თუ არა სამხედრო გადატრიალება, არანაირი შანსი სააკაშვილს და ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებაში მობრუნების არ აქვს. აი მართლაც ნაცმოძრაობას დაბრუნების შანსი არ აქვს და მე აი ცირე პატარა კლიპიც აქვს ამაზე მომზადებული, სადაც ეს ყველაფერი ასახულია, რომ აი ნაცმოძრაობა ყველაფერი ბინძურ მეთოდებს მიუხედავად, მე ვფიქრობ, რომ მაინც ვერ დაბრუნდება ხელისუფლებაში.
დიახეს ხალხი ვერ დაბრუნდებიან ნამდვილად იმიტომ რომ არ შეიძლება საქართველოსი ფაშიზმი დაბრუნდეს და ის რაც იყო მართლაც ქვეყანაში ეს იყო ფაშიზმი რომელიც ანადგურებდა ყველაფერს ჩვენ წაგვართვა ჩვენი ტერიტორიები ჩაგვიხოცა ჩვენი ყველაზე საუკეთესო ნაწილი ახალგაზრდებისა და ამიტომ აი მე როდესაც დღეს ვლაპარაკობდი ჩვენ აი არჩევნების შედეგებზე და არჩევნებზე ვინ მისცემს ხმას თუ არა ის ადამიანი ვინც აძლევს დღეს ნაცმოძრაობას აძლევს ფაშიზმს ტერიტორიების კიდევ უფრო მეტ დაკარგვას და საქართველოს განადგურებას ხმას და ეს ყველა მინდა კარგად გაიგო. შეიძლება შენ თქვენ იყოთ უკმაყოფილო ხელისუფლება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფაშისტებს მისცეთ ხმა. დიდი მადლობა მინდა ბატონო სოსო მობრძანებისათვის გადაგიხადოთ და ჩვენ კიდევ თქვენ ძალიან კარგი მოსაუბრე ბრძანდებით და იმით ახალ გამორჩეული რომ აი ფაქტებით, მტკიცებულებებით საუბრობ და უამრავი საინტერესო კიდე მოვლენის გახსენება შეგიძლია ჩვენ ყოველთვის დაგითმობთ ჩვენ ეთერს და კიდევ ვისაუბრებთ სხვა საინტერესო თემებზე და რა ვიცი ყოველთვის ჩვენი გადაცემის კარი ღია იქნება. დიდი მადლობა მსმენელებს და ჩვენ მომავალ პარასკევს შევხვდებით უკვე სხვა თემით, სხვა საინტერესო თემით და ვისაუბრებთ აქტუალურ საკითხებზე.